მაგივრად მიხედოთ ხალხს უდანაშაულოს რატომ ზდებთ ბრალს ქვეყანაშია ფერები მუქი მიდით მასხრებო აგვინთეთ შუქი იმის მაგივრად მიხედოთ ქაოს უდანაშაულოს რატომ ზდებთ ბრალს ბოსები ძაღლებით აღსავს ე ქვეყანა ეს ქალაქი აქამდე არ უნდა მოგვეყვანა მოხუცი ხალხი შიმშილი ტკდება უგულო მთავრობა არაფერს შვება რამდენი ჯარისკაცი ავღანეთში ქვება მაშინ როცა დედიკო სახლში ელოდება ის ომობს ის ბრძოლობს საქართველოს შვილია მაგრამ სამწუხაროდ ამ თაობას კიდია ყველა ტაბლეტების ქვეშ ყველა ნარკომანია ამ თაობას გონია რომ ეს გამოსავალია მაგრამ არა ხალხნო ეს ხომ ასე არ არის ბლატაობა დამოწევა კაცობა არ არის თქვენი ძალით ბიჭობა ტოლია არაფრის სურათები მგლის ცხოვრება კურთხლის არაფრის გამკეთებლები უშველეთ ფრის არაფრის გამკეთებლები უშველეთ ფრის მოწია დალია გათიშული ზის დაახუჭა თვალები იმედი ხვალი მთელი დღის მეცოდება ჯარის კაცი რომელიც დღეს იბრძვის რომელიც დღეს შენთვის იბრძვის ამ ყველაფერს რომ ვუყურებ მე გული მტკივა საქართველო ევროპამდე ნუ თუ მართლა მივა ნუ თუ მართლა გჯერათ თქვენ ამ ყველაფრის რატომ უნდა გახდეს ეს ქვეყანა ჩვენი მტრის არარაობის პედარასტების ამ ხელა სიმდიდრე ტოლი არაფრის ვუშველოთ სამშობლოს ვუშველოთ ხალხს თორე ასე დაუკარგავთ ჩვენ ქვეყანას ქვეყანაშია ფერები მუქი მიდით მასხრებო აგვინთეთ შუქი იმის მაგივრად მიხედოთ ხალხს უდანაშაულოს რატომ ზდებთ ბრალს ქვეყანაშია ფერები მუქი მიდით მასხრებო აგვინთეთ შუქი იმის მაგივრად მიხედოთ ქაოს უდანაშაულოს რატომ ზდებთ ბრალს